გაუმარჯოს. გამარჯობა. რა ვახარ, კაი კაცი? კარგად, შენ რა ვახარ? აუ. რა შემოგიყვანა აქ, აი ერთი შეკითხვა მაქვს ისეთი. შენ ბიჭო, ამას შეხედე მაუსიც რო ჩემნაირი აქვს. შენ ბიჭო. მე ვის ეკითხე? მე მეკითხები აქ რამ შემომიყვანა? კი. მე რა ვიცი, კონტენტის პონტში ძმა რა, ვიდეოებს ვიღებ, სტრიმზე ვარ ძმა. შენ რამ შემოგიყვანა? საღადაოდ რა, მწრეველებს ვეღადავები და პედოფილებს. აქ პედოფილებიც არიან? აბა. მეც პედოფილი ვარ და მაგითო. რა ხარ? მეც პედოფილი ვარ და მაგითო. ალბათ არ იცი ხო ეგ სიტყვა რას ნიშნავს? აი ხა რო ვიცოდე გიგეტყოდი შენი აზრით? არ იცი ხო ეგ სიტყვა რას ნიშნავს? ანუ რო ვიცოდე გეტყოდი თუ არა თქო? ბიჭო, რავი, თუ იცი და მაგ სიტყვებს მეუბნები ძმა, მაშინ ცოტა სხვა ანუ გეუბნები, ანუ სხვანაირად მოგიდგები ძმა. ღადაობაში ვერ მყვები ახლა შე და ღადაობა არ იცი. ვერ ღადავებ. მე მაგნაირზე ვერ ვიღადავებ ძმა, ვისაც ანუ ეგ რატო ვერ ღადავებ, რატო? რა მაგი ჯერ მაგი კაცი რო იტყვის მაგას რომ მაგი ვარო ხო, ყლე უნდა დაარტყა თავში და მაგას რაფერ ვეღადავებ ბიჭო, რას მელაპარაკე? რატო ხო შეგიძლია რომ განკურნო? რაფერ უნდა განკურნო, მაგი არის დაავადება ბიჭო, მაგნაირი კაცი არის საშიში ბიჭო. იმისთვის ბავშვისთვისაა საშიში ბიჭო. მაგი რაფერ უნდა გააკარო საზოგადოებას ბიჭო. ვაი. და შენ მაგით ღადაობ? ვინ ღადაობს მაგით? შენ არ ამბობდი ახლა ღადავში. შენ არ ამბობ ღადავში არ ამყევიო? ხო, ანუ მე გეუბნები. ანუ ღადაობ, ხო? ანუ ღადაობ, ხო? მე გეუბნები რომ პედოფილებს. ბიჭო, შენ რას მეუბნები? მე შენ რო გეკითხები, ანუ ღადაობ მაგითი შენ? რომ მაი პროფესიას ანუ შენ მე რო შენ რა მითხარი, ვინ ვარო მე რა მითხარი? მე? მე არაფერი არ მithქვამს. რა როგორ არ გითქვამს კაცო, ეხა შენ თვითონე შენი სიტყვებით არ შენ თუ არასწორად გაიგე ეხა ჩემი. რა გევიგე არასწორად ბიჭო? ჩემი რა საქმეა? ტრაკის თამაში სპორტი არაა რო იცოდე, გეიგე? ტრაკის თამაში სპორტი არაა. ვინ ათამაშებს? ხარ რაღაც მე რო რაღაცას ვიტყვი, გეიგე, მე იმის პასუხისმგებელი ვარ ბიჭო. ბიჭო არა ვარ. ვინა ხარ, რას წარმოადგენ? ლუკა ვარ ძმა, პატიოსანები. გენაცვალე, ლუკას გვარი არა აქვს? აი ხო. კი, ძმა. მერე რა გვარი ხარ? ხარ და არ ვაპირებ ჩემი გვარის. არა, ჩემი გვარის მას არ. იმ ყლეობას იძახი და გვარს რაფერ არ ამბობ, ბიჭო? რატო გეშლება ნერვები, რატო? ყლეობაა, ბიჭო, მაგი აღარ თქვა არასდროს, ბიჭო. ვისთვის როგორ? რაფერ ვისთვის როგორ? მაგნაირ კაცს მოუთხარ, ბიჭო, დიდი მუტელი. რაც მელაპარაკები? პედოფილზე რაფერ მელაპარაკები, კაი კაციაო, ბიჭო. ხომ მისმინე, ეხლა ხომ მიყურებ, ეხლა ხომ მიყურებ. რა გიყურებ, აბა, მაგრამ ბავშვს დავარ, ბავშვს დავარ. ბავშვი რა, მერე ბავშვი რო არაფერ შაშა, მაგ კაცმა მაგი უნდა ილაპარაკო, ბიჭო? რა მაგხელა კაცმა, შენ აუ, ყლე ხარ, ხო? ყლე ხარ, ყლე. აუ, შენი დედის მუტელი მოუტყან მე. რა ყლეა, ბიჭო? ამნაირ ღადაობას მოუტყან, ბიჭო, დედის მუტელი, კაცი მეუბნება ეგი ვარო, ბიჭო. და ყლე ხარო და გეიქცე, ეგ არის მართლა ყლე, ბიჭო.